Organizebit Tbilisi Samkhret Kavkasiis liderebis forumi gaimarta. Forumshi monatsileobis survili Azerbaijanidan, Somkhetidan da Sakartvelodan 500-amde students khonda, romeltaganets sauketeso 25 sheircha. Organizatorebis tkmit forumis mizania liberaluri ideebisa da girebulebebis gaziareba Samkhret Kavkasiis regionis kveqnebistvis. So what we're trying to do here is to get some Is gaketebasa chven aqsilot aris is rom avarchot sauketeso studentebi romlebits qvaus da vetsadot rom miutset tsodna imastan dakavshirebit tu rogor განავრცონ იდეები, როგორ მიიღონ უფრო მეტი გამოწვევა და როგორ დაეხმარონ თავიანთ რეგიონს უფრო მეტი კომუნიკაციითა და ლიბერალურ აქტივობებში უფრო მეტი ჩართულობით. Ორი დღის წინ საქართველოს ჩატარდა ყველაზე დიდი და მასშტაბური სტუდენტური შეკრება კავკასიის რეგიონში, თბილისის რეგიონალური კონფერენცია, რომელსაც 500-მდე ადამიანი დაესწრო და სტუდენტები კონფერენციის განმავლობაში განიხილავდნენ იდეებს, როგორც არის სახელმწიფოს როლი თავისუფალ საზოგადოებაში, თავისუფალი ბაზარი და მთლიანად კონფერენცია მიეძღვნა მათთვის კლასიკური ლიბერალური იდეების მიწოდებას. Სტუდენტების თქმით, მათი მიზანია გაიგონ უფრო მეტი სოციალური და აკადემიური თავისუფლების შესახებ და მიღებული ცოდნა შემდგომში თავიანთ ქვეყნებში გამოიყენონ. ისინი ამბობენ, რომ სამხრეთ კავკასიის რეგიონისთვის ლიბერალური იდეების გავრცელება ძალიან მნიშვნელოვანია. Უნივერსიტეტში მსოფლიო ეკონომიკას სწავლობდი და ასე მივედი კლასიკურ ლიბერალიზმთან და ყველაფერთან, რაც თავისუფალ ბაზარს უკავშირდება. თავიდანვე ძალიან მაინტერესებდა, თუმცა მხოლოდ ეკონომიკური მხარე ვიცოდი. არ ვიცოდი, რომ არსებობს აკადემიური და სოციალური თავისუფლებაც. Და როცა ამ კონფერენციის შინაარს გავეცანი, ვთქვი, რომ აქ უნდა ვყოფილიყავი, რადგან ეკონომიკაში მხარს უჭერ ლიბერალიზმს, მაგრამ ასევე მინდა ვიცოდე სოციალურ თავისუფლებაზეც. ფორუმი სამი დღის განმავლობაში გრძელდება და ხვალსრულდება სტუდენტები თავისუფლებისთვის ვაშინგტონში დაარსებული არაკომერციული ორგანიზაცია, რომლის მიზანია მსოფლიოს მასშტაბით სტუდენტებისთვის ლიბერტარიანული იდეების გავრცელება. Malta საერთაშორისო აეროპორტში თვითფრინავით